ანტისემიტიზმი კაცობრიობის უკურნებელი სცენია. როგორც მოგეხსენებათ, მას ძალიან ღრმა ფესვები აქვს და დიდი ხნის ისტორიას ითვლის. მისი ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი კი რელიგიური შეუწყნარებლობა იყო ყოველთვის, თუმცა არა მხოლოდ. 1199 წელს ინგლისის ტახტი რიჩარდ ლონგულმა დაიკავა. მისი გამეფების შემდეგ ანტისემიტიზმი განსაკუთრებით გაძლიერდა ინგლისში. ებრაელებს თავს ესხმოდნენ, სცემდნენ, ძარცვავდნენ, ხოცავდნენ კიდეც. მათ ქონებას კი ანადგურებდნენ, ანდაც წვავდნენ. 1190 წელს ებრაელების დევნამ პიკს მიაღწია. სწორედ ამ დროს გამემთხვევა ტრაგიკული მოვლენები ქალაქ იორკში. ისე როგორც ინგლისის სხვა ქალაქებში, იორკში მცხოვრებ ებრაელებსაც მიადგა ბრბო, რომელიც მათ განადგურებას ლამობდა. ოფიციალური მიზეზი, ყოველ შემთხვევაში მიზეზი, რომელსაც ისინი ასახელებდნენ, იყო ის, რომ ებრაელები არ იყვნენ ქრისტიანები და მათ ან უნდა მიეღოთ ქრისტეს რელიგია, ანდაც ისინი განადგურდებოდნენ. შეშინებულმა ებრაელებმა თავი კლიფორდის კოშკს შეაფარეს. თუმცა მოძალადებმა მათ იქაც მიაგნეს და ყოველმხრივ ალყა შემოარტყეს. ამდენად ებრაელებს საბედისწერო გადაწყვეტილება უნდა მიეღოთ, ან დათმობდნენ საკუთარი წინაპრების რელიგიას, ანდაც ბრბო მათ დახოცავდა. სწორედ ამ დროს ებრაელების სულიერმა ლიდერმა, რაბი იომტოვმა ებრაელ მამაკაცებს ახალი იდეა მიეწოდა, ნამდვილად საშინელი იდეა. კერძოდ, მან ებრაელ კაცებს მოუწოდა, დაეხოცათ საკუთარი ცოლ-შვილი, ხოლო შემდგომ მათ რაბი იომტოვი მოკლავდა, ბოლოს კი ის თავსაც მოიკლავდა. მართლაც, რაბი იომტოვმა აასრულა დანაპირები. მას შემდეგ, რაც ებრაელმა კაცებმა საკუთარი ცოლ-შვილი დახოცეს, რაბიმ მოკლა ყველა ეს კაცი და შემდგომ თავიც მოიკლა. თუმცა გამოჩნდნენ ისეთებიც, რომელთაც არ ისურვეს სიკვდილი. ისინი ჩაბარდნენ ბრბოს და თანხმობა განაცხადეს ქრისტიანობის მიღებაზე. მაგრამ თქვენისათვის როგორ განვითარდა მოვლენები? რა თქმა უნდა, მოძალადებმა ისინიც დახოცეს. მათ რიჩარდ მალებისი მეთაურობდა. ალბათ თქვენ ძალიან გაგიკვირდეთ ის თუ რატომ მოიქცნენ ასე მოძალადეები. მათ ხომ შეასრულეს საკუთარი ამოცანა და აიძულეს ცოცხლად დარჩენილი მცირერიცხოვანი ებრაელები მიეღოთ ქრისტიანობა. ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობის მიღებაზე თანხმობა განეცხადებინათ. მაგრამ მათ მაინც დახოცეს ისინი. მაგრამ სინამდვილე ბევრად უფრო ბანალურია და სასტიკიც. საქმე იმაშია, რომ ებრაელები ინგლისელებს მხოლოდ იმიტომ კი არ აღიზიანებდათ, რომ ისინი სხვა რელიგიის მიმდევრები იყვნენ, არამედ იმიტომაც, რომ ისინი დაკავებული იყვნენ ფინანსური საქმიანობით. ძალიან ბევრ ინგლისელს მათი ვალი ჰქონდა დაგროვილი. სწორედ ამიტომ რიჩარდ მალების და მის ამსონებს არ სურდათ, რომ ებრაელები ცოცხლად დარჩენილიყვნენ, მიუხედავად იმისა, მიიღებდნენ თუ არა ისინი ქრისტიანობას. მართლაც, მას შემდეგ, რაც რიჩარდ მალებისმა და სხვა მოძალადებებმა აისრულეს საწადელი და სრულად გაანადგურეს ქალაქ იორკის ებრაული თემი, ისინი შეიჭრნენ იმ შენობაში, სადაც ინახებოდა საფინანსო ჩანაწერები. გაანადგურეს ისინი, რათა აღარავის დარჩენოდა ცნობა იმის შესახებ, თუ ვის რამდენი ვალი ემართა ებრაელებისა. ესეც კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ბოროტება ძალიან ბანალურია.